70-იან წლებში ძალიან გავრცელებული იყო, მოდაში იყო დისკო და მისი ფერები. 79 წლისთვის უკვე როგორც პროტესტი ამ ფერადი სამყაროს მიმართ გაჩნდა შავი ფერი. გაჩნდა გოთიკა და გაჩნდა მუსიკა, რომელიც უფრო იყო მძიმე, უფრო დატვირთული ლირიკით და მძიმე აკორდებით. და ამას მოყვა სტატია ერთ გაზეთში, სადაც აი ამ ხალხს, რომელიც ამ მუსიკას უკრავდა, უწოდეს გოთები. და მიმდინარეობას გოთიკა. ვინაიდან და რადგანაც გოთიკა გინდა არ გინდა გააგდებს მე-16 საუკუნეში და რენესანსის შემდგომ პერიოდში, სადაც არქიტექტურა იყო მრისხანე, პოეზია იყო მძიმე, შავი, ხატრობაც ასევე. მოხდა ის, რომ შეერწყა ერთმანეთს აი ეს გოთიკა, მუსიკა და მისი გაფორმება წამოვიდა უკვე აი იმ ძველი შუა საუკუნეებიდან. გოთიკა საერთოდ ის მიმდინარეობა, რომელიც კარგი გაგებით სხვადასხვა კულტურებიდან იპარავს სხვადასხვა ლამაზ სიმბოლოებს, რომელიც შენ ესთეტიკურ სიამოვნებას განიჭებს, რომლის ყურებაც კითხვებს გიჩენს. ეს ჯარი იმდენად ძველია, მომნუსხველი და მიმზიდველი, რომ გოთებმა გადაწყვიტეს, რომ აი ეს მათ თავიანთ კულტურაში გამოეყენებინათ. გოთიკას უყვარს განმარტოვება, მელანქოლია, რაც უფრო მარტო და შორს ხარ, მით უკეთ გრძნობ თავს, რაც უფრო შავია ირგული ყველაფერი, მით უკეთესი და სიწყნარია. შენ თავს პოულობ და შენ თავს გამოხატა უფრო უკეთესად. ვიდრე თქვათ ხალხში შეგიძლია ეს, იმიტომაც არის, რომ გოთიკამ აირჩია შავი ფერი, რაც ნიშნავს, რომ შენ თავში ხარ ჩაკეტილი, თითქოს გიცავს კიდევაც ეს შავი ფერი სხვებისგან. ასევე შიპები და ეს ყველა ატრიბუტი არის იმის ვაჩვენებები, რომ არ გინდა რომ სხვა ზედმეტი ვინმე მოგეკაროს და შენ შენთვის იყო, შენ შენთვის იცხოვრო. შეიძლება სხვა სიმშვიდე ნახო, უფრო უკეთესი თუ არა აი ესე მარტო. მუსიკაშიდაც ესეა, რაც უფრო მძიმეა, რაც უფრო მიედინება მით უკეთესი. ამიტომაც ზოგჯერ მაღიზიანებს ხოლმე, როცა გოთიკას ურევენ, თქვათ მუსიკის სხვა მიმდინარეობაში, უფრო ხმაურიანში, მეტალში მაგალითად, რაღაც სიმფონიურ მეტალში, არაფერ შუაში არ არის. გოთიკა რაც შეიძლება წყნარი, საკუთარი და მშვიდია. აი კიდე ერთი ადგილი, სადაც გოთებს ძალიან ხშირად შეხვდებით, მაგრამ არა იმიტომ, რომ რაიმე რიტუალი ჩაატარონ ამ მსგავსი საქმიანობით დაკვდნენ, ეს სრული არანაირი კავშირი არ აქვს გოთიკას რიტუალებთან, სატანიზმთან, რატოღაც მოაწებეს ეს და დაადეს ეს კლიშე ასე უხეშად. არა, იმიტომ რომ აქაც სიმშვიდეა, სიწყნარია, განმარტოვების საშუალება არის. სასაფლაო განმარტოვებული ადგილები, შავი კატა, ბეჭდები, ეს გაფორმება, ყველაფერი არის გოთიკის ნაწილი და ამას არ ატარებ, იმიტომ რომ გოთიკაში იყო შენ ეს მოგწონს და მხოლოდ მაგის მერე ხვდები გოთიკაში ესე იყო ჩემ შემთხვევაშიც ზოგჯერ თქვათ მიმიზი და რაღაც აქსესუარებთან და მე მხოლოდ ვიღაცა მკითხა ერთხელ გოთი ხომ არ ხარო და ამის შემდეგ აღმოაჩინე გოთიკა და მივხვდი რომ გოთიკაში ვარ და მთლიანად ჩემია თავის მუსიკიან ყველაფრიანა. ამ ბოლო დროს გოთიკა ხშირად ერევათ ისეთ მიმართულებაში, როგორც არის ემო, ანუ ემოცია გამოცდნენ მიმართულებასთან და მას არანაირი კავშირი არ აქვს ეს პატარა ბავშვები, რომლებიცაც ჯერ ცხოვრებაში ვერ გაურკვევიათ ვერაფერი, ეშინიათ პროტესტის და იმის მაგივრად, რომ თქვათ რაღაცის მიმართ პროტესტი გამოთქვენ, მიეწებებიან ემოს და ტირიან. აბსოლუტურად განსხვავებულია ეს გოთიკისგან, იმიტომ რომ გოთიკამ თავის დროზე პროტესტი უთხრა, თქვათ დისკოს. ნოაგერევათ ძალიან გთხოვთ. თვითონ გოთიკა მეტნაკლებად პოპულარული უფრო
80-იანი წლების დასაწყისში გამოჩნდა, როდესაც დიდ ბრიტანეთში გარკვეული ჯგუფები იწოდებოდა გოთიკად. ეს გოთიკური მუსიკა ერთგვარად გამოყოფილი იქნა პანკისგან და პოსტ-პანკისგან და უშუალოდ გოთიკური სტილის მუსიკალური ჯგუფები ჩამოყალიბდა. ვერ ვიტყვით, რომ გოთი სულ დეპრესიულია, სულ ცუდ ხასიათზეა. არა, უბრალოდ გოთი ყველაფერ ამაზე ფიქრობს ცხოვრების ბნელ მხარეებზე, იმ მხარეებზე, რომელზეც ჩვეულებრივი ადამიანები ყურადღებას არ ამახვილებენ, სანამ უშუალოდ არ გადააწყდებიან მას ცხოვრებაში. გარეგნულად გეტყობოდეს თუ არა გოთი, ეს მაინც და მაინც მნიშვნელოვანი არ არის, თუმცა ერთ-ერთი მთავარი ატრიბუტი არის, იმიტომ რომ თუნდაც ეს ჩაცმულობა განსაზღვრავს შენს აურას, შენს ენერგეტიკას, თვითონვე ქმნის გარკვეულ ენერგეტიკას ჩაცმულობა. არის სხვათაშორის მასმედიაში ესეთი ტენდენციები, რომ თითქოს ამ გოთიკურ კულტურაში ჩადებულია ძალადობის ელემენტები არავითარ შემთხვევაში. ეს არ არის ესე ვთქვათ პოპულარული ცხოვრების სტილი. ბევრი ვერც იგებს ამ სტილს, იმიტომ რომ არის საკმაოდ რთული. ამ ცხოვრების სტილით რომ ცხოვრობდე შენ საკმაოდ ბევრს უნდა აზროვნებდე, უნდა გქონდეს მაღალი ინტელექტი, იმიტომ რომ თვითონ გოთ ადამიანს, როდესაც შენ ცხოვრობ, როდესაც შენ ფიქრობ, აზროვნებ, შენ სამყაროში გადადიხარ, gothikur სამყაროში, იქ გიწევს დიდი ფიქრი. Wenn ich sie erreichen könnte, sie noch einmal für mich hätte, wenn die Basis unser Fundament. Wenn wir uns noch einmal neu entdecken würden, wenn sie nur wollte, ich will.